რაც შეეხება Toyota Camry-ს, მე მაქვს ამ მანქანის მართვის გამოცდილება, ოღონდ ძველი მოდელის, 2016 წლის მოდელის, მამას ყავს ეს მანქანა, არაჩვეულებრივი მანქანა, აი როგორც ხელთათმანი ხელზე, კარგი ხელთათმანი მომჯდარია ხელზე, ეს მანქანა და მისი სალონიც არაჩვეულებრივად არის, აი ადამიანის საჭიროებაზე მორგებული და ეხლა აი მაქვს საშუალება, რომ შევადარო აი სულ ახალ Camry-ს და პირველი რაც დავინახე, როდესაც გავაღე და შიგნით სალონი დავათვალიერე, გაუმჯობესება მანქანის არ ხდება რაღაცა გარეგანი, აი რაღაც, იცით, იმისი სამკაულების და ზიზილპიპილოების ხარჯზე. გამიკვირდა, რომ ისევ ისეთივე სადა და რაღაც ესეთი მინიმალისტური სალონი აქვს, იცით. მაგრამ რო შემდეგ დავძარე და გავიარე მანქანით რა გარკვეული გზა, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე სულ სხვა თაობა. ისეთივე მორგებულია ხელთათმანივი, ძალიან მყარი, გაქვს აბსოლუტური ერთიანობის შეგრძნება წინა კორპუსსა და უკანა ნაწილს შორის. ჰიბრიდებს აქვთ რაღაც ესეთი შეგრძნება, შენ გრძნობ, როდის გადადის მანქანა სხვადასხვა რეჟიმში. მე ვგრძნობ ყოველ შემთხვევაში ძველი თაობის Camry-ში და აქ ეს თითქმის არ არის არაჩვეულებრივი ხმის იზოლაცია და მაღალი ტექნოლოგიის მანქანაა და ეკოლოგიური თვალსაზრისით ძალიან ეს არის მისაღები და მოსაწონი. რა ვთქვა, ძალიან კარგი მანქანაა და ძალიან, აი იცით როგორი სადა და ღრმა, შინაარსით დატვირთული.